Mokis salma vitme gobrebo qelas mi var jeozakh idea video shei khilat moket mi gobrebo esegi kreni 4 chems arse tiakh khoda moket mi gobrebo daliktes video gamoitsaret chemi arkhi aviqvanot ai es video 30500 likes e glitchit qela mikes relax da gamoitsaret chemi arkhi mi gobrebo da let's go rogor tskhidavt erti suli erti vampiri kreni da krenis khmari aserom ძალიან დიდი საქმე გვაქვს დღეს აი ამ ვიდეოში, მეგობრებო, აი ასე მუსიკა რო გავთიშოთ, პირდაპირ უფრო კარგი არ იქნება თუ იყოს. აი იყოს ჯანდაბას, იყოს, მაგრამ ძალიან ცოტაზე იყოს. და აი, let's go. ნახოთ აბა მეგობრებო, როგორ მოკვდებით ჩვენ და როგორ უნდა წავედით. ეხლა ჩვენი ფეხით მივდივართ გონი გრენის სახლში. მან ცული დავინახეთ უკვე. ოკეი. Okay, ძმაო, აქეთ რა ხდება? ოპა, ოპა, წესით ვინ უნდა დაგვიჭიროს გრენი? თ გრენის ქმარი. ოპა, აქეთ ხედავთ რაღაცა ხეებს. ბაზარი არ არის. ბაზარი არა, ვნახოთ აბა. აქედან გავალ თუ არა, მეგობრებო, ცოტა რო არ იყოს. რთულია, იმიტომ რომ 4 პერსონაჟია და როგორ უნდა გაიქცეს? My god, მეგობრებო, ესე იგი ვამპირმა დაგვაგდო იხა. Და როგორც მე გავიგე, ვამპირს შეუძლია რაღაცნაირად ტელეპორტაცია, მეგობრებო. Day 1. Okay, ცოტა რო არ იყოს ძალიან რთული იქნება ჩვენი აი ეს თამაში. ხო და მოკეთ ნახოთ, აუცილებლად მოიმარაგეთ, მეგობრებო. დიდხანს უნდა ვითამაშოთ, მგონი, რავი შევეცდები. ოპა, აქეთ არაფერი არა გვაქვს. ეს რა არის? Old K. Oh my god. Ეს რა აქ რა არის? Rev drive. აქ რა გჭირდება? ზე არა ვარ. ბიჭო, რა ჭირცი? მოუს რაღაც დაემართა? ამით ეს უნდა გავხსნათ? კაი, პარო. გრენი დავინახეთ, უკვე დავინახეთ. უკვე გრენი დავინახეთ, მეგობრებო. ეს არ მომწონს. აქეთ არ იყო სადღაც? გრენი, აუ ხმა ძალიან მაღალზე ხო არ არის? აი ასე რო გავაკეთოთ უფრო კარგი არ იქნება? აი ასე იქნება ყველაზე მაგრად, იმენა. რა თქმა უნდა, მუსიკა ხალხო ნერვებს უშლის. აი სიუ, საიდან ხედავ? საიდან ხედავ შენობაშენა? აჰა, ეს ასე. კარგი, მაშინ თუ აი სიუ მი. Okay, აქეთ არის. აქეთ რო წავიდეთ, სწრაფად. Ну, პრინციპში ეს გავიდეს ჯერ აქეთ. მოდი, აი ესენი, აი ავაგროვოთ აი აქ რა, ჩვენი რაღაცეები. ოპა, ვიხმაურეთ. აქეთ ერთი წიგნი გვაქვს. უუ, ბიჭო, ბიჭო, ბიჭო. ხმაზე გამიგეს თუ რა ქენეს? I see you. I see you. საიდან ხედავ? დავაი. ოპა, ქმარიც მოვიდა კიდე. I see you. ბიჭო, ყველამ დამინახა? გრენი აქ არის, ის კაცი აქ არის, ვამპირი აქ არის. ახე, ერთი აქეთ ამხარესა, მეორე აქეთ ამხარესა. ეხა მელოდებია რო გავიდე? ესენი გიჟები ხო არა? ვა, რა გაცინებს, რა გაცინებს. ეხა და მელოდე ვამპირი გავიდა იქით, ეს კაცი. აი, გადით, გადით, გრენის კიდე ზემოთ ავიდა, მე როგორც ვიცი. ხო ეგრეა. აქეთ არ მოვიდეს ბიჭო, ის კაცსა წავიდა. ეს აქ არის, ეგ იქით გრენი კიდე გარეთ გავიდა. ანუ შეგვიძლია აქაურობა გავათვალიეროთ. ეს წიგნიც ავიღოთ, აქ დავდოთ. აქეთ გვაქვს რამე? კარგად დავაკვირდეთ. მინდა რომ ყველა ადგილი შევამოწმო. აქეთ არაფერი არ მაქვს. რაღაც ფეხის ხმები მესმის. ახლოდან აგერ აქ ყოფილა ჩვენი ვამპირი. აი ეს წიგნი აქეთ მოვიყვანეთ. ოუ, იმენ ძალიან რთულია. ერთი იარაღი ყველა ვარიანტში მჭირდება, რომ დავაგდო მაინც რა. ოპა, ვამპირი, ვამპირი, გავიდა ვამპირი. გრენი საიწავიდა. აა, აქეთ მოვიდა, ნახეთ იმენ ჩემი, კაი. აქეთ მელოდები. ხო, ჯერ მაქეთ ვერ გავედით, იმენა. ეს რა არის აქ? ძალიან რა იჭედეს.
Zevit xuar gavikset kov pikrop. Er teori da mere gavikset ya. Kut xuar ari. Ay gavikset. Gavrisko. İs vampiri sad gakra. Ha? Vampiri sad gakra zan ma intereseps da ragats gaçedili xma ari. Tık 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 tık. Bir aket virat kaç edildi ya tura aktebe. Ay, kitap çeket. Akitara oynarı ko. Ne zavodit? Sen o tasar tulşu aldı var. Okay. Varo. Cin yak karnı da udot. Öyle peki kitap çeket. Akitara periye bak. Aket işini bak. Ara armuş olsun. Ay ես rato vikhma ure. Oh my god. Oh my god. Esrari. Azira var. Kinde yaklaşayım esmiş ay gari ta titkos viqatsara. Masem esmiş xmebi. Hopa. Keçe moidi. Qarebi da xuri ay. Akats aper yerari. Do you want to play hide and seek? Okay. As you go with it. Opa, is it a sweeper with? Is Gamogot Geba? Is Rari? Opa, Hendley. Akı kada vakdut. Modis! Oh! Oh, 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 oh. Opa, muvat kuvvet. Çemik ay. Kavu ikset kutxov. Çin aravin. Arda muhtes! Arra! Ay ძალიან გართული ეს თამაში რა, ძალიან გართული ეს. Ეხა მე ზემოთ უნდა იდე რო ეს ვიპოვო რა. Ох, ჩემი დეი 2. ძალიან გართული ეს ერთი იარაღი მჭირდება ყველა ვარიანტში ძმაო მე. 100 არ გამოვა საქმე. Кай. ეს ჩამოვიდა. Okay. Ragatsinebs. Aha! Ama mkhidos bicho. Ay akit gavidit. Aket modioda, kho? Kho aket modioda. You can't not hide. Goniki aket modioda zmao. Kargat dauimale. Kargat dauimale. Araperi erari akit gadi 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 gadi. Gadi gadi ay egre. Araperi erari ak tamijere. Tamijere babu. Aitsa. Chemikai. Ავედით. ავიდე. დავაი გავდივარ. ოპა. ოპა, მანქანა არის აქ? ეს რა არის? ლევერ. ეს ლევერი რა თქვინდა? ესეც აქ დავდოთ. ძალიან ხوار ვიხმაურე. Savıgıp. Es ristüsa. Ma intereseps. Karet kavu ide erti. Biço zan gartul es tamashi zan rtulia martla. Da çudi xmari tan.
და ეს სამი დღე სამი მეგობრებო. იმენა არაფერი რა გვაქვს გაკეთებული რა და ვერც გავაკეთებთ მგონი. ძალიან გართული საქმე ჩემი კაი. ოხი. Old K. ეს გარეთ გადით რა გამანებით რა იმენ ვამპირს რო აქვს იმენა ტელეპორტაციის ის ნერვები მეშლება. ეს ნახეთ რა ვერ გავიდა რა. Ох, чеми. Короче, you are. Да меня, ха? Короче, ро гавикце, иха гарет, ра. Акари нахт. Vampiris chamodis. Vampir zan tsudi zala ak imina. Akidan ver gavalt mgoni verastros. Ai vampiri garet gavida es aket tsavida. Alb didi albatobit greni zemotari. Ai mashin ras aqitptitsit. Мина рато, როგორც მინდა იგი არ წადის თამაში რა. ერთად კილას ჩერდებიან ბიჭო, რა გართული საქმე. მაიცა აქეთ მოვიყვანო. აქეთ მოდი, მოდი, მოდი. მოდი, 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 მოდი. აუ, აღარ მოვიდა. კარგი რა. Heli tamashi ak kho ar unda viqot o. You want to play hide and seek? I see you. I see you. Saidam khidao. აუ რა უქენი ჩემი კაი. კარები მინა ჩემ თავში მივახური. ნახე ნახე აქ მელოდება. ეს რანაირი ვამპირია. მგონი დავიდა. ოპაიც. ეს უკვე კარგია მესმის. ეს ლეველი სადნა დავაყენოთ? ეს კი წამოვიღე, მაგრამ ბაბში აზიარა ვარ სად როგორ რანაირად. აუ ერთი იარაღი მჭირდება ყველა ვარიანტში, თორე ასე თამაშს ვერ დავხურავ. ძალიან რთულია იმენ. ეს რა არის, მაიცა? ოპა! ეე, მაიცა, რა გავხსენით? ეს ჩაკეტილი ადგილი? კარგი ბატონო. ბაზარი არა. ოპა, კი აქიდან შეგვიძლია რა ვიდეთ? დავაი ავიდეთ, რა პრობლემაა? შეგვიძლია? ბაზარი არა. ბაზარი არა. ჰამერი გვინდა. ჰამერი გვინდა. კაი, ჩავიდეთ. ჩა, ой. ნელ-ნელა. წავედით, წავედით, წავედით. არა, ჩე ერთი ჰამერი გვინდა იქით ადგილი რომ მოუტეხოთ და შეგინ სახლის შეგინ კიდე რაღაცა გავხსენით. და ვნახოთ ეხა რა გავხსენთ, ეს რა არის? ოპა, ვიღაც გარეთა. გარეთ ყავს ერთი კაცი. გრენი აქეთ თუ არის? ზემოთ ალბათ არავინ არ იქნება, ხო?
Սեղան ակ նաղացի է բիքոնդա Այ ամաս ամով իրպ Ա էք դա էս դասաց խիշ շիարգույնդա չէ են Ես սրա արի Այ ամիսա թույսաց կամոգատ գեպա Դա էրդի մակրատ էլ է գույնդա եսեցրո գաղխսնատ Այ մի ակ գավիչ է դիմ գոնի Ավ ակետաց ունդա ավոյի դետմ գոնի Համինը իրատ Ես շատ Հաղաց է եսրոլ է ող Ապա ակ գողսենի տրաղացա Ավ ակաց հեմեր է ունդա է Արգի բատանո Այ ես գողսենի տմ գոնի գարիտան Ագի մակրատ էլի ծիպովիտ Մակրատ էլի ծիպովիտ Ավի դե գաղխսնով նախորա արի Այդ չեք սատ նախ է Ակեի Կրենի մոդիս Կրենի մոդիս Մակրատ էլի ակ գադավակ դոց ադղաց Ապա Այսրա արի Հագաց ինեպս Համ ագրատ էլի խարձ ամով իղո իխով պիկրում Հագացի թրո չավի դոք է մոտրա Եսրա արի Կայ մակրատ էլց ամով իղեպ Մանդմ գոն իրաղաց կասացուտ է լիգուակ Ապա էրդի ամիշին ինտխու առար իրաղաց տավ չեքո Այ ջերջորը բի թարավին արարի դարատ, ոնդակ ավիկցի էխա Այորո գորարարի վամպիրի ամակիտ Ող շենի Սա չավո էդի Ապա Ես հազգիլի է Բարո Ակրա ունդա Place something where Ա, ռաղացա սեյվի է Ակեի Սեյվի գոք ռաղացա մեր գոբրեբո Դա ռաղացա կուչ իր դեպարո գաղխսնատ Եկ Գիվատոնո Հրենի գավ ուշուտիքիտ Չեն գիլի ակետ մողոյի դիտ Հրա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 րar Ակետ դու շեմ ույդնեն մարդլա ույձախի դա մերխա Սամի ու էրդատ մով ույդաց մա ուդար, այունդա գավակետո մեի Ձանրդուլի եմ Դավայի Մգոնի ակետ արմով ույդն, արա Չենի կարգիր ատո շեգիցլի ասպահունի Հագավակ է թոյի խա ակիդան ռոգորնդա գավիկց է Ակետրը մովի խան ու ասցիդա մերի մարջնի Մարձխնի ռոգավոկ է թոյի Համախինջի է բիճո Հիճո ձան ծուտատ Ձան թուլի գախադիս համաշի դետաս պիցավարդարան ու բետուրի խմա արի, ռա արի եք, չէ միկ այդ ձան թուլի գախադիս համաշի դետաս պիցավար ձալի են թուլի է Սեմո թավ դիվար, ռա ուկ է Ակետ լոդինի թերապերց վերգավակ էթեպ Արապերի արամակ ջերգակ էթեպ ուլի Հաղաց
როცა ხო უნდა გავაკეთოთ? ვამპირი იმინებს. Ragazzi unda vipovo. Shotgun-ის ტყვიები გვაქვს და თვითონ shotgun-ისა და გვაქვს ეგ მაინტერესებს. აქეთ არაფერი არ გვაქვს. ეს ბატარეა სადნა დავაგდოთ. აქეთ არაფერი არ არის. რაღაც ბატარე ვიპოვეთ, ბატარე. Saidam khidav she bebero. Ay aket modit kho bazari ara. Maitsa bicho eg imira vampiri zhan chudat modis. Imira modis gadis egrebe maimunurat. Es sadna davodot es batari tu rats ari. Aha, ese çak davudot. Ese çak davude. Karoçe, me zemotun davide zma uqela variantchi. Zemot mak me sakme ra. Asi ar gamova. Batareya savigeb da tsaval zemot. Ori katsi ak mqaws. Kai es gavidis akidan. Vampiri çakunda iqos sadgats. Tu. ბიჭო რა ცუთხმები გაქვთ? მე ძალიან ცუდი ხმები აქვს. გიჟივით იცენია მხოლოდ. აი ესეც გარეთ გავიდა. გრენი აქე წავიდა. მე ხა უნდა ვიდე ზემოთ ყველა ვარიანტში. შეიძლება მოდ მელოდება? დავაი. კარი მიახურე. წავედი. Batareya es tsigni kho ar ari maits. Au is tsigni unda tsamomego ra. Es amit ra unda gavaketo. Sadgats adgilia sapouni. Ai es makrateli ak unda mouitanot da mere unda gavxsot. Makrateli sad davagde ekha tu makhsodes. Ak ragatsa gvak. Makrateli, makrateli sad davde. Makarateli. Ank ragats atsimtsimebs. Kai es asse. Zan khmaurop. Okay. Makrateli sad davagde bicho. Ça carré sadgats Makrateli sad davagde Goni davinaxe? Ara ara. Kvemot khvar chaviqvane bicho ek shemtkhovit. Daminaxes? Karoçi makra am khela makrateli davkarge. Va ekha amis dachra minda da vegar vchri. Do you want to play hide and seek? Da malopana ginda. Oo, age age. Romeli khar. Kari ro gamixeni romeli khar. რაც აქ არის მაიმუნობს. კაროჩე, სანამ არ მოვლენ და არ დამიჭერე, მანამდე აქედან არ გავდიო. ეს ჰენდლი რაში გამოგვადგება?
Eseni qayla onda davimaqsovro. Okay. Makarateli gwinda. Makarateli. Agi rak ara gwak bicho makrateli tu. Arari. Bicho mgoni me mokdi da makrateli man sadgats daukarge ara. Ai kha saidanats mowedi man dro gawide. Kho sheijleba. Gavalak. Takhure. Ay yak mkonda ragatsa kho. Karkey. Man khanits gasagebio. Ay. Amas tsavigeb. Ano vichit ro ek spawnze mak. Aket khapangia iset zaintereso araperi. Of. ცოტა რთულია, ცოტა კი არა, ძალიან რთულია. იმენა ყოველ ეპიზოდში რთულდება აი ეს თამაში, მეგობრებო. მინდა რომ გითხრათ და რა ვიცი, გლიჩეთ ყველამ ლაიქის ღილაკს რომ გადავიღო კიდევ რა. აუ, ყველა მოვიდა, ნახეთ ჩემი კაი. დანაგლები არიან. ეგმან წავიდა. ეს აქ არის. არა ჩე რა შანსი დამჩაი ხმე. Karkey vipovet, is vipovet. Handli vipovet, ragats makrateli vipovet, ogon sadari gartqmashi ara vart, daukargit makrateli aski vipovet imena. Au es rato ukogmodadis bicho es maimuni. Kai kai aras rogorts unda. Kai mashi zevitavdi vart, ekho droa. Droa. Zevit chegvizlia. İs bebera sad daikarga. İs beberi sad daikarga. Tek komentarebshi mitsert eg zaxi dar verxeidavso kargado. Ragatsebi chi au is makrateli gvinda akidan ragats davardeba 100%. Makrateli sad daudit bicho. Azera var. Ak sweet key undu da ragaz. Ay gra ari. Aa batarya ari es. Aa es kauxsenit age. Okay. Kai me qela variants chunda vipovo ekha makrateli. Sva gza agar damcha samtsukharot ay akari ragatsa ra ragatsa ari man da khoda es makrateli unda vipovot eg unda dauchrat khoda prosto makrateli sadari gartqmeshi era var engiti tsudi tema gvak sadgat tsega mokdi da agar maghsus აქეთ ხო არ დავაგდე სადღაც. ხო არ ჩამივარ და ხელიდან. მარა დავიბრიდე ტო მე და მასე. ვაფშე ქვემოთ ხო არ ჩავარდა. აх შენი. აი, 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 აქედა უნდა გავიდეთ. ელა. Şeni ay sat davimalo. Can debiloba gakhadis tamashi. Agar chemizlia uqe. Can debiloba gakhadis ay es tamashi. The last day, polo dghi ario, polo shansi gvak. Magram realurat ver verapes ver gavaketebt. Ert yaraghi ra ari, ay eg ver vipovit, yaraghi ver vipovit da ra vitsi. Odiak, sheni meshinia. Kai tsavedit. Makrateli unda vipovot da vsio. Makrateli kide ak ari da. I see you.
ისე იო არა კი და ის აი და მხედო მაკრატელი აგი ძლივს ეხა აქედან უნდა გავიდე ოკეი ზევი თავდივართ მეგობრებო ეხა მაგას ვჭრით და ვხედავთ რას გვაძლევს აბა ოკეი ძალიან ცუდად მოდიან ბიჭო ერთ-ერთიც კი არ მოდიან იმენა ყველა ერთად წკაპ მოდი ზახით შენობა შენა უნდა გაგანადგუროთო აი მასე მოდიან ზუსტად აქეთ არის მაიმუნობე მე მელოდებიან აქ მელოდებია რომ ზახი და ეგრევე დავაგდოთ კიდე აქ ხა მეც კი უკან დამჩა აი წავედი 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 მიახურე იმედი არ ვიხმაურე აი ბატონო აი ბატონო აბა ეს გავხსნათ всё აუ ჰენ ამით უნდა გავტეხო ყველაფერი მგონი რაც კი არსებობს ამევს ტეხავთ მაგალითად აუ всё ეგ არის მანქანის გასაღები გვაქვს просто მაკეთ ვერ გადავდივარ აი ხა მაკრატელი კიდე გვინდა ხო ბაზარი არა სად ჩამივარ და მაკრატელი საინტერესოა ნუ პრინციპში ეს საიდანაც ავიღეთ მანდ უნდა იყოს არა აუ მეთქი მაკრატელსაც წამოვიღებ მაგრამ ეგეთი შან კაი მაშინ ამით გავიდეთ გარეთ გარეთაც იყო იმიტომ რომ ასეთი ადგილი ვნახოთ აბა გარეთ თუ იპოვით რამეს კაი ჯერ 100% დავწმუნდე რომ აქეთ მოდის ხო აქეთ მოდის 100% დავწმუნდი კაი ხა ამით უნდა გავიდე გარეთ ამით უნდა გავიდე გარეთ და გარეთაც გვაქვს ერთი ადგილი ეგეც უნდა გავტეხო აჰა I see you აბა თქვი კარგად მეყოლე აბა ხე ზემოთ კიდე სახურავზე იყო ეგეთი ადგილი ხო და ეხა ეგ უნდა გავტეხოთ მეგობრებო ჩვენ აჰ შენი ეს სულ დამავიწყდა ბიჭო ძალიან საშიში ამის მეხუთე ეპიზოდიც არის და მეექვსე ეპიზოდიც არის და რა ვიცი მოკეთ სანამ 1500 ლაიქსი არავა მანამდე არ გადავიღებ იმიტომ რომ ძალიან დიდი ენერგია უნდა აი ამ თამაშს ეე ამის გატეხა შეგიძლია არა მგონი მანქანით აქედან ასე უნდა გავიაროთ აი ზევი თავიდით ერთი ეგ გავტეხოთ დავი თავიდეთ. დავაი. იმენა ერთი გასაღები, გასაღები რაღაა და ის ვერ ვიპოვე. იარაღი რო ისინ დაუბრიდო. ოპა. რაღაცა ლურჯი რაღაც ვიპოვეთ. მაინც დავჩეკოთ აკაურობა. აა და აქედან შეგვიძლია გადავხდეთ. ა ეს იცით რომელიც იქნება უფრო სუქემოთ რო არის მაგის იქნება 100% კაი ამას აქ დავდებ ამას წამოვიღებ უეჭველი ის სეიფი რო არის დიდი რა მაგის იქნება უეჭველი ეხა აქედან ჩავიდე მე ეხა მაგას ფიქრობ კაი ჯანდაბას ой წავაგი ო
Hoppa! Damarxes biço! Dami marxes biço! Ara! Ara saplavshi game away. Gamanadgures. Moket megobrebo, ak vasulob videos. Ava to ara es video 1500 like-se, kpirdebi chauchdebi. Da imena movige pirdapir. Asi rom daalikit qelam gamoiqeret chemi arqi. Gverit ari chemi sxva sxva videobi getsak daulcit da abakhay da bakho. Nakhvamdis kargat troebit. Bye.